Თქვენზე მინდა რომ გკითხოთ პოლიტიკაში მოსვლის პირველი მიზეზი 2020 წელს მივიღე შემოთავაზება პარტია მოქალაქეებისგან. თავად მქონდა განცდა, რომ უკვე იყო დრო იმისთვის, რომ რაღაც ახალი გამეკეთებინა და ზოგადად მიმაჩნია, რომ თუ ჩვენს გარშემო რაღაც არ მოგწონს, გონია რომ რაღაც უნდა შეიცვალოს, თავად უნდა ვიყოთ პროცესის მონაწილე და ჩვენ არ უნდა დაველოდოთ, რომ ვიღაც რაღაცას ჩვენს ნაცვლად გააკეთებს. რას დაასახელებით თქვენს ერთ-ერთ ნაბიჯად, რომელიც უშუალოდ სახალხო მაფიქრებს ყველაზე მეტად არის ის ძალიან მძიმე სოციალურ-ეკონომიკური ფონი, რომელიც დღეს ამ ქვეყანაშია და მე გამოვყოფ ორ მათგანს, რაზეც მე მიმუშავე, არის მარტოხელამშობლებთან დაკავშირებით და პენსიონერებთან დაკავშირებით. 2 წელი მომიწია მე ყოფნა პარლამენტში და ამ 2 წლის განმავლობაში გამოვააშკარავეს სქემა, როგორ ძარცვავდა Liberty Bank-ი პენსიონერებს. არც ერთ წერილს მე არ ვტოვებ უპასუხოს, რომელიც შემოდის ჩემთან, ეს იქნება ელექტრონული პოსტა თუ მესენჯერი თუ WhatsApp-ი თუ კონდეს კომუნიკაცია ამ მომრჩეველთან, მუდმივ რომ ზუსტად იცოდეს, ვის რა უჭირს, ვის რა ჭირდება და რამდენად შეუძლია ამ ყველაფერში დახმარება. მოვაჩინე რომ პრობლემა იდგა, დიდი პრობლემა ჰქონდათ პენსიონერებს და მოვახერხეთ ის რომ ჯგუფით შეიქმნა, კომისიაც გაკეთდა და დაიწია 43-დან 26%-მდე და თუმცა კი მიმაჩნია რომ ესეც მაღალია პენსიონერებისთვის. ამბობდნენ პენსიონერები რომ მათ მოტყუებით გაუფორმეს ოვერდრაფტები და საერთოდ არ იცოდნენ ეს სიტყვა რას ნიშნავს. პანდემიის დროს 3 თვე არ გადაახდევინეს პროცენტი, მაგრამ სამაგიეროდ 2-3 და 4 წლით გაუხანგრძლივეს ესხები და წლების მერე აღმოაჩინეს ეს ყველაფერი. შევთავაზე იურიდიული დახმარება, იმიტომ რომ ძალიან კარგი იურისტები ყავს ჩვენ გუნდში, მე თავადაც იურისტი ვარ. და შევიმუშავეთ რეკომენდაციები, მოკლედ ვაწყობდით შეხვედრა, ქუთაისში გქონდა ყველაზე დიდი შეხვედრა. 500 კაცი მოვიდა ერთ დღეში განცხადების დასაწერად და მე მათთან ერთად 500 განცხადება შევიტანე Liberty Bank-ში იმ სესხებისგან, რომელიც იყო უსამართლო, უკანონო და გარღვეული იყო ყველაფერი. უდიდესი შრომა მარტოხელამშობლებთან დაკავშირებით და დღეს რომ მე ყოფილიყავი პარლამენტში, არ მიეტაცებინა de facto ხელისუფლებას ეს არჩევნები, მე აუცილებლად ზუსტად ვიცი როგორ უნდა გავაგრძელო მუშაობა მარტოხელამშობლებისთვის, იმიტომ რომ მე უკვე ზუსტად ვიცი მათ რა ჭირდებათ. ძალიან დიდი მადლობა, რომ საერთო პროცესში ერთად ვიყოთ ჩართული.